ქუთაისის ინფექციური კლინიკის COVID მიმღებ სტაციონარში ამ ეტაპზე 23 ინფიცირებული პაციენტი მკურნალობს. აქედან 3 რეანიმაციულ განყოფილებაში ამოთავსებული. შემთხვევათა კლების ფონზე ინფექციური კლინიკა 15 მარტიდან ჰიბრიდული მუშაობის რეჟიმზე გადავიდა და სხვა ინფექციური დაავადებების მქონე პაციენტებსაც იღებს. აღდგენილია ტუბერკულოზის დეპარტამენტი და პაციენტებს სახელმწიფო პროგრამით სარგებლობა შეუძლიათ. ამ ეტაპზე კლინიკაში ყავს 23 COVID ინფიცირებული პაციენტი, აქედან 3 მათგანი წევს რეანიმაციულ განყოფილებაში, 9 ბავშვი გვიწევს, დანარჩენი მოზრდილი. მათი მდგომარეობა საშუალო სიმძიმისაა და ამ ეტაპზე დამაკმაყოფილებელი. ბოლო 24 საათში კლინიკაში დეტალობა არ დაფიქსირებულა და გვაქვს 20 თავისუფალი COVID საწოლი. უკვე 15 მარტიდან ჩვენი კლინიკა გადავიდა ჰიბრიდულ რეჟიმზე. შეგვიძლია მივიღოთ სხვა ინფექციური პათოლოგიებიც, მათ შორის ასევე აღვადგინეთ ჩვენი ტუბერკულოზის დეპარტამენტი, სადაც გვაქვს ტუბერკულოზის სტაციონარი და ასევე შეუძლიათ ამბულატორიულადაც მიმართონ პაციენტებს. ერთი წელი დავკეტეთ COVID-ად გადავაკეთეთ და ეხლა შეუძლიათ რომ ვისაც აქტობი თქვათ მოვიდეს დაწვას.